ეს გუშინ ხოლაც მე და ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანების დღესასწაული იყო და ვინც არ იყავით იმათაც გილოცავთ დღეს ჩვენი ეკლესია იხსენებს მრავალ წმინდანებს და ერთ-ერთი მათგანია წმინდა მიხეილ ტვერელი კეთილმორწმუნე მთავარი მიხეილ ტვერელი შეიძლება იფიქროთ ახლა რომ რატომ მაინდამაინც წმინდა მიხეილი ამოვარჩიე დღეს და რატომ მინდა სულ რამოდენიმე წინადადება მის შესახებ ვითხრათ წმინდა მიხეილი, როგორც მისი ტიტულიდან ჩანს, იყო ტვერის მთავარი. ის მოღვაწეობდა მაშინ, როდესაც რუსეთი დაპყრობილი ყავდა მონღოლებს. მონღოლები მართავდნენ მაშინ რუსეთს და რუსეთის სამეფო სამთავროები დაშლით დაქუცმაცებული იყო და შეიძლება დღევანდელ საქართველოსაც შევადაროთ, ხო? სამწუხაროდ ჩვენ ქვეყნის ორი რეგიონი არის ოკუპირებული, სამწუხაროდ იმ ქვეყნის მიერ, რომელი ქვეყნის შვილიც იყო წმინდა მიხეილი. Magram, im დამპყრობლებისგან განსხვავებით, წმინდა მიხეილი ითვლება კავკასიის მფარველად. Იმიტომ რომ მან თავისი ცხოვრება კავკასიაში, სამხრეთ კავკასიაში, ჩრდილო კავკასიაში უბრალოდ იქ დაამთავრა, ამიტომ ეკლესიამ განაჩინა და მას უწოდა როგორც კავკასიის მფარველი. Წმინდა მიხეილი კიდევ მნიშვნელოვანია ქართველებისთვის იმით, რომ თბილისში Mama Davidis, Tadzris Kvemot, Čonkadzis Kuča Gadadis Kvemot, Ikari Ašinebuli, Tadzari, Romelis, Ari Nakurthic, Minda, Mihail, Tvereli, Sahelze. Sakartvelus, Jato Ašin, da mai da mai stviliši, mi to rom, Nikolus Meores, Zma, Mihaili, Iho, Čeleki Dava Debuli, Ism Kurnalov, da Abbas Tumanši, da Tavisi, Zeci, Urim, Paroelis, Mihaili, Sahelze, Tvilici Ašin, da Tadzari, რომელ ტაძარშიდაც ძალიან ბევრი სასულიერო პირი გაიზარდა, ბევრი ადამიანი ეროვნული მოძრაობის დროს. Ეს იყო ერთ-ერთი მცირე ტაძართაგანი, რომელიც მოფუნქციონირებდა თბილისში. თბილისში სულ რამოდენიმე ტაძარი, ისე როგორც მთელ საქართველოში რამოდენიმე ათეული ტაძარი ფუნქციონირებდა და ერთ-ერთი სწორედ ტვერელის ტაძარი იყო, ასე მოკლედ შემოკლებით უწოდებენ ხოლმე თბილისში ტვერელის ტაძარი, სადაც როგორც გითხარით, იმის გამო რომ რუსული ტაძარი იყო, ასე უწოდებდნენ კომუნისტების დროს, მაინდამაინც რუსულ ტაძრებს ცოტა ერიდებოდნენ საქართველოში, იმიტომ რომ ფიქრობდნენ, რომ ჩვენი ჩრდილოეთი მეზობელი არ გაგვიბრაზდესო და ზოგადად ბევრი კეთილი საქმე გააკეთეს რუსმა მორწმუნეებმა, რომლებიც დადიოდნენ მაშინ ტაძარში და სამწუხაროდ ქართველები არც ისე ბევრი დადიოდა, ხო? მაგალითად ჭიათურაში, სადაც მოსახლეობის 99%-ზე მეტი ქართველია, ტაძარში, უძველეს ტაძარში, ღვიმევის მონასტერში, რამოდენიმე რუსი დადიოდა, იმიტომ გეუბნებით, რომ ხო იცით, იქ აური ვარ და იმ რუსმა ბებიებმა ადრეც მოგიყევით, რომ ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ხატები გადაარჩინეს ღვიმევის მონასტერში და ასევე თბილისშიდაც მოხდა ტვერელის ტაძარი თავისი აშენებიდან და როდესაც ის აკურთხეს რამოდენიმე 10 წლეული იყო თავისუფლად იქ მსახურება, შემდეგ დადგა კომუნისტური ერა და თქვენ ისით მე დასაშინელებები ხდებოდა. ღვთისწყალობით მეც მომიწია ამ ტაძარში, როგორც მრევლის წევრი, ტვერელის ტაძარში სიარული, შემდეგ რამოდენიმე წელი იქ მედავითნეც ვიყავი და მოკლედ ჩემთვის ისე ძალიან ისეთი საყვარელი ადგილია, მიუხედავად იმისა, რომ რუსული ტაძრად იყო ნაკურთხი, მე 90-იან წლებში იქ ქართული მსახურება მიდიოდა, რა ქართული ენაზე შერეული გუნდიც იყო, იქ სადამ დადიოდნენ მოხუცი რუსები, მსახურება შერეული იყო, მერე სამწუხაროდ ისინი ზოგი გარდაიცვალა, ზოგმა საქართველო დატევა და უკვე ბოლო წლებში და დღესაც ამ ტაძარში ქართული წირვალუცვა მიდის. მე რატო გავამახვილი ახლა დღევანდელ დღეს ტვერელის ტაძარზე და ამ წმინდაზე საუბარი, იმიტომ რომ იცოდეთ, რომ ჩვენ ღმერთის წინაშე გვაერთიანებს ერთი რწმენა. ეროვნულობას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა ღვთის წინაშე, თავარი ადამიანს სწორი რწმენა მართლმადებლური ჰქონდეს. ხოლო დანარჩენი ეროვნება იქ გალია თუ კაცია, როგორი ფერისკანია, ეს უკვე არ არის მნიშვნელოვანი და მეტიც ყველა თანასწორია ღვთის წინაშე, რომ იცოდეთ. და მართლმადებელი ეკლესია დასაბამიდან ამას ამბობს და ამას სიტყვის ბოლომდე. შეიძლება ზოგიერთი არასწორად მსჯელობს და არასწორი დასკვნები გამოაქვს, მაგრამ ვიცოდეთ, რომ ღვთის წინაშე ჩვენი რწმენისა გამოიქნებით განშილი და არა წარმომავლობის მიერ. აქედან გამომდინარე გილოცავთ დღევანდელ დღეს წმინდა მიხეილ ტვერელი იყოს
am soplis, am teli sa cartulos parel. Ho, mi-a plăcut ideea, mi-a plăcut moklet hitrat, ține criras, mi-a gonit hitrat, pirul decembrie, sa cartulos și șevida, canonii zalași, romlis mihedvitat, adamian iubit, da, haris, ca din sa cartulos. Ho, ce ani pasporti, ani vada, aram, ce ani pasporti, ani vada, ce sa cartulos, ce e to. Iim, cu ce ane tarifișe, rombel, cu ce ane pșidat, este cu ane pasporte bie. Funcționează pe oficialuri televizie, pe care au sajarul bie. Iim, pact rom, omravi adamian, iim, tem soplioși, dar am artus acartuluși. A proteste, asta e discriminația, iim, sam suharot, asta e ti metodia, ktro, vitom, veram cine e. Tu gasot, televizie, pșe, șeik libeba, ramudie, ateuli, politicosi. Romelic, Ragacnaira, Takav Shirebuliak, Dak, televizie, Bida, Zedmicevni, Chukteba, Matei, proteste. Ho, izim televizie, și Gamuhat, Kistes Shikshia, Mira Shechama, Misad Gaiara, Mira Gaketa, Ata Subit Adamiani, Sakartveloshi, da, Atiata Subit, Asiata Subit, Tesopliuši, a proteste. Am discriminație, magram, am izgașukeba, Arhteba, ho, tu ești izliat, am și Dartsmundit, ho, nim. Agregatul de bun niușepșe, as halx rombeli s-a mai protestat, gamu cu anii de caut, rugos bunele bi, ușor din rebi, da, se șemde. Me adresa magnat cu am vida, așa cum ați văzut, acțiile sînă de ghiarvar, ați răvisat sunt da gai câte, răvisat sunt da nu gai câte, magram. Is canonii rombeli de tauzi da magoacuies, ho, izule bit magoacuies, da, mire, suprosorat, rombeli de antidiscriminație, uli canonii cuia, tito nargoament greș, ho, am canons. Rugur stavidan, ce nu am văzut. Este canonii, mire, sunt holodam, holod, sexualuri, un sire sobe bistuis. Tu imate, mima, arterame, itmeba, dar nu dat, da, la misiu, mati, uleve, arma, da, varuiot, un kibaton, gasa, gibia, magram, mata, ca un amoguah, un tavisit, se scobile, ba, da, ruce, am stilove, mașini, im sa usue, și guaxene, mehomero, ce nu cana și antidiscriminații lui canonia. Dar magram, tu disa, suane pasporte, nu iad gasa, kve, ishalke, vince aparat, este suane pasport, rugur casit, uko i sin, dumne, binele biari, da, mati, turme, este antidiscriminație uli canonii, au cel de bada, vedeți, am COVID speakereva, erte tagamnat, cu aru COVID pasportul eu, aravitari, discriminație arari, e ce ulebri, raga țari, pierichito, e scargiali, da? Ai zis, raga țari, bistru, e scho. Ahla, ahla, vicit rom, raga țari virusiari, romezați corona, da, arfes, sam suharut, am antropobist, am virusi se gamo, zalim beuri adamiani, garda ițuala, zalim beuri adamiani, iar idasne uleb, zogi am boven rom, e virusiari, helonuri, mi-ar fi ținut, am bubina mea, so, are helonul, pactia rumbaris, so, ho, se, am nici nu-l bag helonul, gata, nu nebri. Și vistui sa, ca nici nu, ce am nici nu-l bag, ubralu Adamie, ne vistui, so, zogi am bubsrom, gabukebuli, da, gazardilia, o ciprebi, da, vadi bulebi, da, gardatulie, zogi asiem. Zogi, kide, am bubsrom, asitim o să-ți rebat sariul, arasurat cu nalobeno, halx, da, am izgamu, odi, disicudile, nu ar fi ținut, ahla. Oglet, tu ești virusul Helunda Cehna, tu am ciprebs, zalian, beraven, da, halsa și neben, da, tu meti zarasurat cu naloben, e tirame vicodit, da, la. Ce am așa eleba, verde, vad ginut. Ara, hmirti, hoilas, motros pasux, da. Hmirti, hoilas, pasux, motros, da, hoila, tu si nașit sardgeba, unda tu arunda, sam sto ar, sam zhmirti sa, rukodeba, adam, ja, nimai zhmirtan metis, da. Hmirti, hoilas, miagibs. Satana dut, rața țim sahurebe, ami cei leba vinugeșo tavi, magram, am asta neretat, auțile beliarum, ce în poziția dau pixirot. Cui ca nași, mi-a semgonia, arunda daharisces adamienebi. Era adamienebi, daharisceba, ce mi-a nebat, scuisia nebat, cartoile bat, ara cartoile bat, acrile bat, auțile bat, arșeizele bat. Era dametitski de vinț, am asadilopsrom, e strogociul ebriu, norma da auțile bluba. Mi-a ghebiu sa Adamienebs. Ticiu din trom, cu tisinașe, arasuratic cevian, da, Adamienebi, vinci cu tisinașe, arasuratic cevian, au pasuhi moi trovebat. Tak i derti momenti cari, da, da. Când ați scotit lebis mireba, are titelul ce înta ganze. Ho, ce înșe guzlia, mi vidit, anar mi vidit, a vigut, anar a vigut. Ubralut, anticristesa cucap și remel, ho, mereu ați am nici nepsta, ce în suicitrom, anticristes mosul ahludeba, imitoro, hoveli ahali dre, esare mi ahludeba, im dresa, zromesa, gankit cu dresul, ce în cristiane, vidudis dat geba, mi urit mosul, ce în arvicit, magram e tiro, mi vicitrom, anticristes unda, rom, adamia neba, neba coplubit, tahuanisen mas, ho, hosea. Cuani pasporti s-a ghibit,
ჩვენ ვიღაცები გაგვაკონტროლებენ. ეს კი ფაქტია, ხოსია. Იმიტომ რომ თუ მაგალითად ევროპაში წვანი პასპორტით შენ შეიძლება შეხვიდე მაღაზიაში, იყიდო, გაყიდო და ასე შემდეგ, ფაქტიურად ხარ ტოტალური კონტროლის ქვეშ. ნებისმიერი შენი გადაადგილება შეუძლია მათ შემოწმონ და გაიგონ თუ სად ხარ და რას აკეთებ. შეიძლება ვიღაცამ გითხრას რომ წვანი პასპორტიც რო არ ქონდეს, მაინც შეიძლება დაგაკვირდნენ, ხოსია. Magra mak me erti momentia zalian. Im shemtkhovashi tu chvengan damuqideblat vigatsa gvakontroleps, me chven ra shuashi vart akhla. Da rotsa shenadzle uplebas, rom shen gakontrolon, dagakvirdnen, shegamotsmon da ase shemdeg da erti nabiji ar gadadga vigatsis garishe, es gamodis shen sheni nebit emonebi vigatsas. An ertz vins es gadatsqvetileba miigo, an vigatseps, romlebets es gadatsqvetileba miigan, an ertkats an vigatse jgups, kho? შესაბამისად, ქრისტიანული თავისუფლება არის ის იდეალი, რომლისგანაც ჩვენ უნდა ვისწრაფოდეთ და ქრისტიანული თავისუფლება არის მხოლოდ და მხოლოდ მონება ღვთისა და მეტი არავისი რა. ადამიანი თუ ნებაყოფლობით ვიღაცას აძლევს უფლებას, რომ აკონტროლოს, ის უკვე თავისუფალი არ არის. Და დღევანდელი მოწყობა ქვეყნისა, რომელიც ჩვენ გვეუბნება, რომ იცი რა, აქ არის დემოკრატია, არის თავისუფლება. Фактически ეს რა გამოდის, ხო? Სად არის დემოკრატია და სად არის თავისუფლება? დემოკრატია როცა გინდა აკეთებინოს რაც გინდა, ხო? Მაგრამ ახლა ჩვენ გვეუბნებიან, დემოკრატია მაშინ არის, როცა ეს მე მინდა რაღაცებთან დაკავშირებით, მაგალითად, LGBT თემთან დაკავშირებით, დემოკრატია, მათ ყველაფერი შეუძლიათ. ყველაფერის უფლება აქვს და ნორმალურ ადამიანებს, როდესაც აუჩნდება ცოლი, რომ არ მინდა, კაცო, მე ახლა რა, ეს აცრა არ მინდა COVID პასპორტი, მაშინ გამოდის, რომ ეს ასე არ არის და აქ დემოკრატია კი არა, აქ უბრალოდ იძულება თურმე დემოკრატია ამ შემთხვევაში რა. ხო გეუბნებით, ბოლოს დავამთავროთ რა. ვისაც უნდა აიცრას, ვისაც უნდა ნუ აიცრება, ამბობენ რომ აცრა იცავს. ახლა მე ექიმი არ ვარ და ვერ დავიწყებ ახალ გადამოწმება გადმოწმებას, ვიხედები რომ აცრელებიც ხდებიან ალბათ და აუცრელებიც, მაგრამ ადამიანებს ჩვენს რო უთხრათ რომ არ აიცრათ, ამის უფლება ნამდვილად არ გვაქვს. Არც იმის უფლება მაქვს რომ პირიქით უთხრა, ხო? იმიტომ რომ ეს ყველა თქვენთაგანის გადასაწყვეტია, ჩვენ ყველა ინდივიდუალურად წავდგებით ღვთის წინაშე, არა ჯგუფურად და იმათ, რა ქვია, მასა კი არ წავდგება ერთად ღვთის წინაშე, ყველა პირადად წავდგებით და შევხვდებით ღვთის წინაშე და ყველა ჩვენს აქციებზე ვაგებთ თითოეული პასუხს. აქედან გამომდინარე, თავისუფლება, რომელიც აღვითქვა ჩვენ ღმერთმა, მოგცა თავისუფალი ნება და არჩევანი და ღმერთმა მოგცეს ზალა, რომ ეს თავისუფლება შევინარჩუნოთ. Da, pe rolul lichid, sodul iscan tau isufleba, rugur, supali gueuneba, tam și întreba și gneb, ce-și mai uita tau isufleba. Gmertma, da, gluțot, da, gagazilirut. Mravol, da, isufleba.